მე მაინტერესებს შემოვა თუ არა ჩვენ სოფელში გაზი და ინტერნეტი. ყველაზე ძალიან მაინტერესებს, იმიტომ შეიცვალა ეს გაოხრებული მთავრობა, სამართლიანობის აღდგენა მოხდებოდა. ვისი ბრალია, რატომ არ მოხდა სამართლიანობის აღდგენა? ჟვანიას მკვლელიც არ დაიჭირეს და სხვას მეც ბევრი რამე დამიშავეს და მე საჩივარი როგორ დავწერო, როცა ისეთ დიდ რაღაცებს არაკეთებენ. ჩემი კითხვა მდგომარეობა, რომ აღდგება თუ არა სამართლიანობა. მაგისთვის ევირჩიეთ, გადავაყენეთ ის მთავრობა და ავირჩიეთ ახალი. პირველ რიგში ხალხს ეს სურვილი ჰქონდა.